Проектის ფარგლებში კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტი მიმდინარე ლექცია სემინარებს კავკასიური პრობლემატიკით დაინტერესებული ახალგაზრდები უკვე ერთ წელია პირდაპირ ჩართით მსმენ რეგიონებში. ზუგდიდში, მარტვილში, ქუთაისში, თერჯოლაში, გორში და დედოფლის წყაროში. Проекты განსაკუთრებით აქტიურად თანამშრომლობს სამშვიდობო ორგანიზაციასთან მეგობრობის ხედი ქართლოსი. ორგანიზაციის მოწვევით პირველად ქალაქ გორში ჩატარდა სახალხო უნივერსიტეტის მორიგი საჯარო ლექცია სემინარი თემაზე რუსეთ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციის გამოწვევები. ლექციას უძღვებოდა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი. ინსტიტუციონალური და პოლიტიკური კავშირები და ამან კრახი განიცადა. ამიტომ მხოლოდ შეიძლება იყოს რუსეთთან იყოს მეზობლური ურთიერთობა, მაგრამ არავითარ მეორ ხედავ ინსტიტუციონალურ ურთიერთობებს რუსეთთან. ბატონო პაატა მოკლედ შეაფასა ქართულ-რუსული ურთიერთობები საქართველოს ევროინტეგრაციის დისკურსში. უმეტესი დრო კი დაუთმო დარბაზში შეკრებილი სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების და მსმენელების მიერ დასმულ საკმაოდ მწვავე შეკითხვებს. მას არც ერთი შეკითხვისთვის თავი არ ავირდებია და მისთვის ჩვეულ გულწრფელობით გასაპასუხებია. შიშობთ რომ ყიდის ფარულად. მე მაინტერესებს ამ საკითხზე თქვენი პასუხი რა იქნება და კონკრეტული პასუხები რუსეთის ქმედებასთან დაკავშირებით, რაც გამოიხატება იმაში, რომ ქართული მოსახლეობა, საქართველოს მცხოვრები მოსახლეობა დღითიდღე კარგავს ფართობებს. როცა ჩემთან მოაქვს ხოლმე ესეთ ინფორმაცია ანონიმური ადამიანებს, რომ ამბათ ამბობენ დაწუნებული ვარ, ამას არა, ყიდისო. Კითხვა იმ კითხოს, აი პირდაპირ გაბარეთ, რომ მოვიდეს ჩემთან და უპასუხებ, ყიდით ვარ ყიდით და თქვენ საჯაროდ გეტყვით ვარ ყიდით და გამორიცხულია და იმიტომ არა ვართ, რომ 25 წელი ჩემი ცხოვრების იმიტომ არ დაუთმე ამ თემას, რომ დღეს ფარულად გავყიდო, როგორ უნდა გავყიდო თანაც არ მესმის. ბატონმა მინისტრმა აღნიშნა მნიშვნელობა საგანმანათლებლო პროექტისა, რომელსაც კავკასიური სახლი წლების განმავლობაში წარმატებით ახორციელებს და გამოთქვა მზადყოფნა შესაძლებლობის ფარგლებში კვლავაც შეხვედროდა სტუდენტ ახალგაზრდებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. გვინდა კიდევ ერთხელ გადაუხადოთ მადლობა ორგანიზაცია ქართლოს თანამშრომლობის და შეხვედრის ორგანიზებისთვის და წარმატებები ვუსურვოთ მასში გაერთიანებულ ახალგაზრდა მშვიდობის მყოფელებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ბატონო პაატა და ახალგაზრდებო დიდი მადლობა რომ თანამშრომლობისათვის კავკასიულ სახლთან ჩვენთან და ეს ვიცოცხლოთ.